Kartoz grupis president Inodar Jalakhishvili kompaniya Kavernitesis damphuznoblis Malkhas Birtskhulovas braldebas pasukhobs biznesmenis ganmartebit mis kompaniyas 10 millioniani sesxis miqebis garantias kartul bankdan dadebuli generaluri khelshekuleba azlebda rats ofitsialurat bankshi saakhsrulobs grupis martvelobis dros raformda. Inodar Jalakhishvili atskhadebs rom generaluri khelshekuleba mis bank sakredito momsakhurobis valdebulebas arakisrebda. 10 millioni laris misaghebat ki Birtskhulovas firmas damatebiti dokumentatsia unda tsarmoedrina. Kartuz amjamindeli martveli am Ricepsom danarchem san kompaniastan ertat Kavernitesis Akhalgulovam 50 millioniani sasesqo khelshekuleba danashaulobrivi rzit rauformarats kartu bankis mizermimartul gaqotrebas itvalisinebda. Kompaniya Betamax-ma rauforma generaluri khelshekuleba kartu bankdan misi generaluri direktoris Nodar Javakhishvilis sakhit. Shesabamisat chetankhmeba shedga გენერალური ხელშეკრულების ლიმიტი არის 10 მილიონი დოლარი, ასე შეიძლება ვთქვათ. გენერალური ხელშეკრულების ფარგლებში კლიენტის წერილობითი განაცხადის საფუძველზე ბანკი უფლებამოსილია ცალკე გაფორმებული ხელშეკრულებით გასცეს კრედიტი. გენერალური ხელშეკრულება არ არის ვალდებულება. და გენერალურ ხელშეკრულებას მოყვა საკრედიტო კომიტეტის დასკვნა, სადაც ოფიციალურად ჩამოწერილია ყველა ის ღონისძიება, რომელიც უნდა გაეტარებინა სესხებელს და მხოლოდ ამის შემდგომ მოეწერებოდა ხელი კონკრეტულ ხელშეკრულებას, ანუ ვალდებულებად მხოლოდ მაშინ გახდებოდა. ძალიან ბევრი ვალდებულება და ეს დაფიქსირებულია და მე შემიძლია გადმოგცეთ და შეგიძლია აჩვენოთ კიდე საზოგადოება და წაიკითხოთ კიდე და წაუკითხოთ დღესაც შეუსრულებელია.